მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ლამაზი ტარო. ასეთ თემაზე, როცა პრობლემებია და ამ პრობლემებიდან თავის დახსევა გსურთ. როგორ მოხდება ეს? Რა გზებით? Რა უნდა მოიმოქმედოთ? Რა ნაბიჯები უნდა გადადგათ? Პრობლემების შემთხვევაში, ან პრობლემის შემთხვევაში. გამოუვალი სიტუაცია გაქვთ, ხო? Და ვფიქრობთ, როგორ დავახციო თავი აი ამ სიტუაციას. ნახოთ, აბა. Ტაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? როგორ უნდა დაახციოთ თავი ამ სიტუაციას? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Პირველ რიგში თქვენ როგორ ხედავთ ახლა? Ხომ არ ჯობია რომ სქემის მიხედვით გავშალოთ? Კარგით, სქემას შევადგენ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. Აი ესე. Შევადგინე სქემა და კითხვარი და დავიწყოთ. Ესე იგი, როცა პრობლემები ან პრობლემის წინაშე გეხართ, ნახოთ და გრძნობთ რომ გამოუვალი სიტუაცია. Სქემის მიხედვით გაიშლება ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთ ინფორმაციები. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Პირველი, თქვენი სიტუაცია. Მეორე, თქვენი მიდგომა ამ საკითხთან. Მესამე, როგორ მოქმედებს პრობლემა თქვენზე. მეოთხე, რა ენერგიების მატარებელია ეს პრობლემა. მეხუთე, საით მიყავხართ ამ პრობლემას. მეექვსე, პერსპექტივა რომ დააღწიოთ თავი ამ პრობლემას, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა რომ დააღწიოთ თავი ამ პრობლემას. Და მეშვიდე, რას შეცვლის ეს პრობლემა თქვენ ცხოვრებაში? აი ესე, რა შეცვლის ეს პრობლემა თქვენ ცხოვრებაში? დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ პირველი, თქვენი სიტუაცია, ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ სიტუაციას. Თქვენი სიტუაცია არის ასეთი. ელოდებით ვიღაცასთან ერთად, ნახეთ. ვიღაცასთან ერთად ელოდებით, ან ვიღაცებთან ერთად ელოდებით გამონათებას. Და სხვათაშორის სამყარო თქვენთან არის და სამყარო გიგზავნით დახმარებას ვიღაცის ხელით. თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში, რომ აი როდის დავაღწევ თავს აი ამ რაღაცა სიტუაციას. ელოდებით. შეგახსენებთ, როცა ადამიანს უჭირს ყველაზე ახლოს არის მაშინ სამყარო მასთან. ყველაზე ახლოს. აი ესეთი სიტუაცია გაქვთ თქვენც ახლა. ყველაზე ახლოს არის სამყარო თქვენთან. ახლა ამ პერიოდში, როცა თქვენ აი ამ პრობლემის წინაშე გეხართ. მეორე, თქვენი მიდგომა ამ საკითხთან. აბა ნახოთ ერთი როგორ უდგებით ამ საკითხს. აქ ამოვიდა იმპერატორი. Ესე იგი, ეს არკანი შეიძლება ორი მნიშვნელობით განვიხილოთ. ერთი, ან პიროვნება ეს პრობლემა. მამაკაცი, რომელმაც შემოიტანა პრობლემა თქვენ ცხოვრებაში, ან სიტუაცია, რომელიც უბრალოდ ძალიან ჯიუტად არის. ეს იწამით რა შეკითხვა იყო თქვენი მიდგომა ამ საკითხთან. თქვენი მიდგომა ამ საკითხთან. Მოკლედ, ძლიერი პრობლემაა. Შეიძლება ის იყოს დაკავშირებული მამაკაცთან, ან შეიძლება იყოს რაღაცა სიტუაციასთან დაკავშირებით. თქვენი მიდგომა ამ საკითხთან, ნახოთ აბა, დემონურად მოქმედებს ეს სიტუაცია, ან ეს პიროვნება თქვენზე. კი ბატონო, აი აქ ჩანს, აი ესეთი, ნახეთ, ესეთი სიტუაცია, ორგულობა თითქოს, ღალატი თითქოს, აი რაღაც
როგორ ენერგიებთან გაქვთ საქმე იცით აი ამ სიტუაციაში? ღალატობრივი, რომელიც ცდილობს, რომ რაღაცნაირად უსიამოვნებაში გაქხვიოთ. Რაღაც ისეთი სიტუაცია. Მესამე, როგორ მოქმედებს პრობლემა თქვენზე? Თქვენზე პრობლემა მოქმედებს ასეთნაირად, რომ თქვენ ეძებთ უკვე გამოსავალს. Და სხვათაშორის ბევრ ამაზე დაგაფიქრათ თქვენ ამ პრობლემამ და ამ სიტუაციამ. Და ეძებთ უკვე გამოსავალს, გზას, აი რაღაცნაირად თითქოს დიდი გამოცდილება მიიღეთ თქვენ აი ამ პრობლემით. გაგინათდათ გონება, ბევრი რამე დაინახეთ, რასაც ადრე ვერ ხედავდით. Და იმედი მაქვს, რომ გამოსწება გზა და ჩანს კიდევაც გზა. აი აქ არის ესეთი ძალიან მაგიური ვარსკვლავი, სოლომონ მეფის ვარსკვლავი, რომელიც გიცავთ თქვენ. Გიცავთ თქვენ აი ამ რთულ სიტუაციაში. დარწმუნებული ყავით, რომ მშვიდობიანად გადალახავთ თქვენ ამ პრობლემას. მეოთხე, რა ენერგიების მატარებელია ეს პრობლემა? Რა ენერგიების მატარებელია ეს პრობლემა? Აქ ჩანს ექვსიანის ხმლები. Სიტუაცია, როცა გენატრებათ თქვენ, რომ გადახვიდეთ რაღაცა სამშვიდობო მხარეს, მშვიდობიან მხარეს გადასვლა. Არიან დამხმარე ადამიანები, ან კონკრეტული პიროვნება, ან სამყარო რაღაცა სიტუაციას გამოაჩენს, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ. Უკვე დაწყებულია ეს პროცესი, რომ თქვენ მშვიდობისკენ იყურებით, დაწყნარებისკენ იყურებით. აი ეს ქარიშხალი თუ ეს ვნებათა ღელვა თუ ეს რაც არის, ეს ყველაფერი მშვიდდება, წყნარდება. მეხუთე, საით მიყავხართ ამ პრობლემას? საით მიყავხართ ამ პრობლემას? როგორც გითხარით, ეს არის, ნახეთ, ზომიერება მივიღეთ, ზომიერება მე-14 არგანი. ეს არის სულის მკურნალი. ნებისმიერი განსაცდელი არის სულის მკურნალი. ნებისმიერი განსაცდელი მისი სიძლიერიდან გამომდინარე, რაც უფრო ძლიერია, უფრო აჯანჯღარებს ჩვენ სულს და ჩვენ სხეულს გესმით. იმიტომ რომ როცა ჩვენი სული შეჯანჯღარდება, ის გამოფხიზლდება და ჩვენ ვიგებთ თუ რა ნაბიჯებს ვდგავთ, რა გზაზე ვდგავართ. აი ამითია კარგი ეს სიტუაცია. ამითია კარგი განსაცდელი. რა თქმა უნდა, ეხლა განსაცდელსაც გააჩნია. ზოგჯერ ჩვენ თვითონ ვიქმნით ამ განსაცდელს, ზოგჯერ თვითონ შემოდის ეს რაღაცა უარყოფითი ენერგიები, რომლებიც იკვებებიან ჩვენი ენერგიით. ამ შემთხვევაში შემოსულია ეს ენერგია თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ წაიღოს თქვენგან ენერგია. ეს განსაცდელი გაასუფთავებს თქვენს კარმულ ველს. ეს არის მეხუთე. მეექვსე, პერსპექტივა, რომ დააღწიოთ თავი. ნახოთ. Перспектива, რომ დააღწიოთ თავი. თავის დაღწევა იქნება მტკივნეული, ეს დაიმახსოვრეთ. იქნება მტკივნეული, სულის ტკივილამდე მისული. მაგრამ გაწმინდავს სივრცეს, დასრულდება ეს რაღაცა სულის ტკივილი. აი ზოგჯერ რომ სხეულიც რო ტკივა ადამიანს. აი ეს, ამოვიდა კოშკი, მინდა გითხრათ და იმიტომ ვლაპარაკობ ამაზე, დასრულებაზე, ნახეთ. კოშკი ამოვიდა. ეს შეიძლება იყოს ავანტყოფობის დასრულება, ეს შეიძლება იყოს რაღაცა გაუგებრობის დასრულება, ეს შეიძლება იყოს ენერგოვამპირიზმის დასრულება, როცა ვიღაც ადამიანი ჩვენს ენერგიებს ქაჩავს და ჩვენს მიმართ არის ენერგოვამპირი, ტიპიური ენერგოვამპირი. აი ეს ყველაფერი დასრულდება, მაგრამ ნახეთ რაშია საქმე. ამ ენერგოვამპირთან განთავისუფლება თქვენთვის არის მტკივნეული. რატომ იცით? ენერგოვამპირი ყოველთვის ისე იქცევა, რომ თქვენ გაყვარებთ თავს, გაჩვევთ თავს, კარგად წარმოაჩენს თავს და მისი გასვლა და მისი, ასე ვთქვათ, რღვევა და მისი განადგურება არის ჩვენს სულიერ ტკივილთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ჩვენ სულშია ის ჩასახლებული. და როცა ჩვენ მას ვძირკვავთ ფესვებიანად, ხო, ჩვენ გვტკივა ეს. გვტკივა, მაგრამ თან ვთავისუფლდებით, თან ვაცნობიერებთ, რომ ეს არის მოსაშორებელი. ის რომ გავა თქვენგან და გადის კიდევაც, მთავრდება ეს სიტუაცია. ის რომ გავა, აი ეს რაღაცა ენერგოვამპირი, ასე ვთქვათ,
თქვენ ამოისუნთქავთ შვებით. Ამას იგრძნობთ პირველივე დღესვე ამ განთავისუფლებას. Ეხლა მე მაინტერესებს რა შეცვლის ეს პრობლემა თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ რა შეცვლის ეს პრობლემა თქვენ ცხოვრებაში. Რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, ემოციური გარღვევა იქნება, იმიტომ რომ ამ ენერგოვამპირის დამარცხება თქვენს წინაშე გამოიწვევს, რა თქმა უნდა, თქვენ სულის ტკივილს. იმიტომ სხვანაირად ვერ გავა ის რომ დაგტოვებთ, თქვენ დაგასევდიანებთ. Ეს არის რაღაცა ერთი ჯაჭვია, გესმით? Თქვენ დაგასევდიანებთ. Მერე კიდევ ეცდება ის რომ თქვენ დაურეკოთ, მერე კიდევ ეცდება ის რომ თქვენ ჩაებათ მის სიტუაციაში, მაგრამ კიდევ გეუბნებით რომ სამყაროს უყარხართ თქვენ. Სამყაროს უყარხართ ძალიან და ის ეცდება ყველანაირად რომ თქვენ განგათავისუფლდეთ. Ამისი ნიშნები არის უკვე აქ, რომ თქვენ განთავისუფლდეთ ამ სიტუაციიდან. Აი, სოლომონის ვარსკვლავი, რომელიც გაძლიერებთ და გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. Კიდევ აი ესეც, რომ სამყარო თქვენთან ახლოს არის, ესეც, რომ სულის მკურნალი სიტუაცია მიმდინარეობს თქვენ ცხოვრებაში, რომ თქვენ განთავისუფლდებით აი ამ რაღაცა ენერგოვამპირიზმისგან, სიტუაციისგან, რომელიც შეგიქმნათ ადამიანთა ჯგუფმა ან ადამიანმა, კონკრეტულმა პიროვნებამ ან სიტუაციამ, რაღაცა სიტუაციამ. Მე არ ვაკონკრეტებ ახლა აქ რა სიტუაციაზეა საუბარი. სხვადასხვა სიტუაცია და ამას თქვენც მიხვდებით. Რა გართმევთ ენერგიას? Რაზე ხართ დამოკიდებული? რისგან უნდა განთავისუფლდეთ? ამას თქვენ თვითონ მიხვდებით. ეს შეიძლება იყოს ვალები, შეიძლება იყოს რაღაცა ვალდებულება ვიღაცის მიმართ ან რაღაცის მიმართ. Შეიძლება იყოს დამოკიდებული შეყვარებულზე ან რაღაცა მანკიერთვისებებზე, ნარკომანიაზე, სიძვაზე, ფინანსური დამოკიდებულება, ტოტალიზატორი. აი ეს ყველაფერი არის ის, რაც მოქმედებს ჩვენ სულზე, აი როგორც დემონი და მიყურებს კიდევაც აი აქ დემონი. აი ეს ჩემო კარგებო, დემონის არსებობა განა ცუდი კი არ არის. Დემონის არსებობა ჩვენ ცხოვრებაში არის აუცილებელიც, იმიტომ რომ ჩვენ შეგვეძლოს გარჩევა თეთრის და შავის, პოზიტივის და ნეგატივის, სინათლის და სიბნელის, სიკეთის და ბოროტების. დემონი ჩვენ გვაფხიზლებს. დემონი ჩვენ ასე ვთქვათ, დემონს ჩვენ გადავყავართ სხვა გზაზე. Სხვა გზაზე გადავყავართ და მანამდე ვართ იმ გზაზე, სანამ არ გამოვფხიზლდებით, სანამდე არ გავაცნობიერებთ თუ რა გზაზე ვართ. ეს აუცილებელია. აუცილებელია. ყოველი ჩვენთაგანი არის რაღაცა გარკვეულწილად ცოდვილი, ხო? თუ ეს დემონი არ გამოჩნდება ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ ისე ვერ გავაცნობიერებთ იმ ჩვენს შეცდომებს. Როცა მოხდება გაცნობიერება, უკვე მოხდება გონების განათება. Როცა გონების განათება მოხდება, უკვე გამოჩნდება სწორი გზა. Აი სწორედ ეს არის დემონის მისია, ცუდირითია. Არც არაფრით. საჭიროა. ამასაც თავისი ადგილი აქვს. ამიტომ არ შეგეშინდეთ თქვენ განსაცდელების, ეგრეთ წოდებული ენერგოვამპირების, დემონების და ასე შემდეგ. მთავარია იყოს სურვილი, რომ თქვენ დაინახოთ თეთრი და შავი, სიკეთე და ბოროტება. Აი ეს მთავარია ეს. ეს დაინახოთ, ეს შეგეძლოთ რომ დაინახოთ. Ვერ დაინახავთ, მაშინ ცხოვრება დაგანახებთ. ავადმყოფობით, განსაცდელებით, მარცხით, კრახით. აი ამითი დაგანახებთ, ამ მინიშნებებით. ეს არის ბუნებრივი მინიშნებები. ეხლა ზეციდან არავინ არ ჩამოვა მართლაწვერებიანი ღმერთი და თქვენ არ დაგიწყებთ აქ ლექციებს, რომ შენ ესე იქცევი, ესე იქცევი, ესე ეს ნაბიჯი არ უნდა გადაგედგა და ასე შემდეგ. Ჩვენ სამყარო გვაფრთხილებს განსაცდელებით. დაუშვე შეცდომა? გადაგიტრიალდა ფეხი? ცოტახანში აუცილებლად მიიღებ ამის პასუხს. ბუმერანგის პრინციპით. ამიტომ გააცნობიერეთ, შემოკარგებო, ყოველი ნაბიჯი. ყოველი ნაბიჯი. სამყაროს დაუწერელი კანონია. Ნუ შეაცდენ სხვას. იყავით კეთილსინდისიერი. იყავით მშობლების მოსიყვარული და პატივის მცემელი. გაითვალისწინეთ სხვისი თხოვნა. იქნებ არ უნდა ადამიანს ხო რაღაცა და ამ დროს შენ აძალებ ან შენ ახვევ შენს აზრს მას
თავს ახვევ. Ну ай ძალიან ბევრნაირი ცოდვა არსებობს რა, რასაც უნებლიეთ ჩავდივართ ყოველდღიურად. Ай ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, ეს ყველაფერი უნდა კარგად გავიაზროთ. Ვინ ვართ და რანი ვართ? Ჩვენი თავისთვის და სხვისთვის. Ძალიან შორს წაგუყვანა ახლა ამ თემამ, იმიტომ რომ ეს ძალიან ისეთი თემა, რომელიც გვეხება ყველას, ყველა ჩვენთაგანს, მეც და თქვენც. Როცა პრობლემებია, ან პრობლემა და თავს ვერ აღწევთ მას. Აი ესეთ თემაზე ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ. Დიდი მადლობა რომ ისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, ნახეთ რამდენი აპლიკაციებია, რომლებიც გვიწყობს ხელს, რომ აი ასე ვისაუბროთ თქვენზე. დამშვიდდეთ, დაწყნარდეთ, გააცნობიეროთ თქვენი სიტუაცია და იყოთ ბედნიერი, სწორგზაზე მავალნი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალში ხვედრამდე.